სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ, წმინდა კეთილმსახური მეფე თამარის სახელობის სკოლა-პანსიონის კურსდამთავრებულებს უმასპინძლა. ღონისძიებაზე მეთორმეტე კლასელებმა ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებაში მიღებულ ცოდნასა და სამომავლო გეგმებზე ისაუბრეს. შეხვედრაზე სკოლის მოსწავლეები მცირე საკონცერტო პროგრამით წარდგნენ. ღონისძიებაზე სკოლა-პანსიონთან არსებულმა ანსამბლმა „არსიანმა“ ხალხური სიმღერები შეასრულა. აღსანიშნავია, რომ წმინდა კეთილმსახური მეფე თამარის სახელობის სკოლა-პანსიონი 2009 წელს საქართველოს ეკლესიის მეთაურის ლოცვა კურთხევით შეიქმნა. დაწესებულებაში სხვადასხვა ეროვნებისა და აღმსარებლობის მოზარდები სწავლობენ. ტრადიციულად სასწავლო კურსის დასრულების შემდეგ კი კურსდამთავრებულებს საქართველოს ეკლესიის მწყემს მთავარი ლოცავს. დღეს ჩემთვის დიდი სიხარულია, რომ ჩვენთან მწარდებით. დიდი სიხარული და ლოგაში მოგვიტანეთ ჩვენ. მე მინდა ვთქვა, რომ ადამიანი, ყოველი ადამიანი ბედნიერებას ეძებს და მე მინდა გითხრათ, როგორ უნდა იყოთ ბედნიერი, როგორ მიაღწიოთ ამას. ყოველ დღე უნდა მიხვიდეთ დედასთან და მამასთან, ხელები დააწყოთ ასე და უთხრათ: მაკურთხე დედაო, დამლოცე დედაო, დამლოცე მამაო. ის დაგლოცავს და ის იქნება ღვთის ლოცვა კურთხევა. აი მე ასე ვიქცეოდი და ღმერთმა დიდება ჩემი პატრიარქობა. შეიძლება ბევრი წინააღმდეგობა შეხვდეთ, მაგრამ არ უნდა შეუშინდეთ. ეს ყველაფერი დაძლევთ თქვენ, თუ თქვენ გეკნებათ რწმენა ღვთისა, სიყვარული და სასოება. მე დამილოსნი ხარ თქვენ და თქვენთან ერთად მთელი საქართველო. ღმერთმა ინებოს, რომ ბედნიერი იყოთ და გახარებული იყოთ. მე მინდა დავლოცო მამა მირიანი და ქალბატონი ნანა. ძალიან დიდ შრომას ეწევიან და საოცარი შედეგები არის კიდეც. ჩვენთან არს ღმერთი. წმინდა კეთილმსახური მეფე თამარის სახელობის სკოლა-პანსიონის კურსდამთავრებულებთან შეხვედრა ყოველწლიურად ეწყობა საპატრიარქოში. ამჯერადაც მისი უწმინდესობა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ხვდება ჩვენს კურსდამთავრებულებს. 19 მოსწავლე ამთავრებს წელს სკოლას, აქედან 11 არის აჭარიდან და ისინი არიან მუსულმანური აღმსარებლობის ბავშვები, რომლებსაც ძალიან უყვართ ჩვენი უწმიდესი, როგორც ყველა აჭარაში მცხოვრებ ადამიანს, ასევე ჩვენს მოსწავლეებსაც. ბედნიერი ვარ, რომ ჩემი შვილები ამ სკოლაში მოხვდნენ. მადლობას ვუხდი მამა მერიანს და თავის მეუღლეს და ყველა რიგით მასწავლებელს. ანუ ესენი არიან ჩემთვის ფასდაუდებელი განძები. მე ხარია, რომ აი ჩემი შვილები ამ სკოლაში სწავლობენ და ვამაყობ კიდევაც. ჩვენ სწავლობთ სამონა ყოველთვის საშუალება და ყოველთვის არ გვაქვს სამეცნიერო საზოგადოება და მნიშვნელოვნად გამორჩეული იყო ეს და ჩვენთვის. ამით უფრო დღეს დავამთავრე სკოლა, მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადავდგით ჩვენს ცხოვრებაში და უწმინდის დავლოცვა და გვეხმარება მომავალი წარმატებებისკენ. პირველად მოვიდა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს დღე. პატრიარქმა დაგლოცა ჩვენი გულისრევა წარმატებები, გულისრევა, რომ მიაღწიოთ იმას, რაც ჩვენ გულით გვინდა და გსურს და იმედი მაქვს, რომ მისი სრულები აღხდება.
დაასრულა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, ცხედა თბილისის მთავარეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ, გაეროს ბავშთა ფონდის საქართველოს წარმომადგენელს საშა გრაუმანს უმასპინძლა. შეხვედრა საპატრიარქო რეზიდენციაში გაიმართა. ღონისძიებას ბავშთა საკითხებზე მომუშავე სხვადასხვა ორგანიზაციების წევრები ესწრებოდნენ. საქართველოს ეკლესიის მეთაურმა მოწვეულ სტუმრებს აღნიშნული მიმართულებით გაწეული მუშაობისთვის მადლობა გადაუხადა. მხარეებმა სოციალური მუშაკების კვალიფიკაციის ამაღლების აუცილებლობისა და ბავშვთა მიმართ ძალადობის ფაქტების აღმოფხვრის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. ძალიან დიდი მადლობა იმისათვის, რომ ასეთ დიდ ყურადღებას აქცევთ საქართველოში ბავშვების აღზრდის საკითხს. ვფიქრობ, ჩვენს ქვეყანაში შვილების აღზრდის დიდი ტრადიციაა და უხეში დარღვევებიც არ არის. არსებობს ერთეულის შემთხვევები. უფრო მეტი უნდა ვიზრუნოთ მშობლებზე, რომ მათ ვასწავლოთ, როგორ უნდა გაზარდონ შვილები. საკითხავია, როგორ უნდა გავუწიოთ ამ ყველაფერს ორგანიზება. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა. დღეს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქთან არაერთი საკითხი განვეხილეთ. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით უწმინდესისა და უნეტარესისთვის თუ რამდენად მნიშვნელოვანია ოჯახი და მასთან დაკავშირებული ფასეულობები. მინდა ვთქვა, რომ ჩვენი მიზნები და მიმართულებები ერთმანეთს ემთხვევა. ჩვენ ვთვლით, რომ ყველამ ერთად უნდა გავაკეთოთ ყველაფერი იმისათვის, რომ დავეხმაროთ ისეთ ბავშვებს, რომლებიც განსაკუთრებით მოწყვლადი ჯგუფიდანაა. ასევე ვისაუბრეთ ძალადობის საკითხებსა და იმაზე, თუ რამდენად მნიშვნელოვანია მშობლებისთვის სწორი ინფორმაციის მიწოდება. ვიცით, რომ საქართველოში ეკლესიის ადმინდობა საკმაოდ მაღალია, ამიტომაც პრობლემების მოგვარებაში სწორედ ეკლესიის აქტიური ჩართულობა იქნება კარგი გამოსავალი. UNICEF-ის წარმომადგენელი საქართველოში, ბატონმა საშამ გამოთქვა სურვილი, რომ მან ითანამშრომლოს ჩვენს საპატრიარქოსთან იმისათვის, რომ უფრო მაღალი ხარისხის სოციალური მუშაკების მომზადება მოხდეს საქართველოში, უფრო მეტი ყურადღება მიექცეს მშობელთა განათლებას იმისათვის, რომ მათ სწორად აღზარდონ თავისი შვილები და ეს ყველაფერი, მე იმედი მაქვს, ნაბიჯ-ნაბიჯ განხორციელდება. ობიექტური ისტორიის კვლევის მუდმივ მოქმედი კომისიის პირველი კონფერენცია წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართულ უნივერსიტეტში გაიმართა. ქართული კულტურული მემკვიდრეობა ძველი წელთაღრიცხვით მე-6000-წლეულიდან მე-13-მე-19 საუკუნეების ჩათვლით. ამ სახელწოდების ღონისძიებაზე მოხსენებებით სხვადასხვა თემაზე მომუშავე მეცნიერები წარდგნენ. სპეციალისტებმა ვეფხისტყაოსანი და ქართული კულტურა, ქართული ასომთავრული ანბანის დათარიღების საკითხები და ქართული ქრისტიანული ხელოვნება განიხილეს. კონფერენციაში მონაწილეობა მანგლელმა მიტროპოლიტმა ანანიამ მიიღო. მღვდელმთავარმა მოხსენებაში ქართველ ტომთა გაერთიანებების გეოგრაფიული არეალის შესახებ ისაუბრა. ქართველ მეორმა მეოთხე საუკუნეში ერთბაშად მიიღო მაცხოვარი და გაქრისტიანდა. ეს ნიშნავს იმას, რომ მეოთხე საუკუნემდე ჩვენ ერს ჰქონდა დიდი წარსული, დიდი კულტურა, დიდი შემოქმედება ჰქონდა, დიდი სახელმწიფოები ჰქონდა. აი ახლა დღევანდელ ჩვენ კონფერენციაზე არის მაგალითად მოხსენებები ასეთი, რომ ხორბალიც კი მთელ მსოფლიოში გავრცელდა საქართველოდან. საქართველოს გარდა ასევე ჩვენი წინაპრები ცხოვრობდნენ კიდე უფრო სამხრეთით, დღევანდელი თურქეთის ტერიტორიაზე, შვიდამდინარეთის ტერიტორიაზე ცხოვრობდნენ ჩვენი წინაპრები. ჩვენი წინაპრები იყვნენ ურარტუელები, ჰქონდა დიდი სახელმწიფოები და ამბობს სტრაბონი, რომ იბერია იყო გავრცელებული ძველად უფრო ღრმად პარიადრეს ქედიდან ხორძენესა და გოგარინას ჩათვლით. პარიადრეს ქედი არის ტრაპეზუნტის სამხრეთით გაცილების, დღევანდელი ჩრდილო თურქეთი, არაქსისპირეთი, ეს იყო ქართველების ქვეყანა, ქართველების საცხოვრისი იყო. ქართული ტომები ცხოვრობდნენ, ქსენოფონტებაც ნახა ქართული ტომები. მერე მათ შექმნეს სახელმწიფო არიან ქართლი, არიან ქართლი ჩვენი ისტორიული სამშობლო, მას ახსენებს წმინდა ნინოს არიან ქართლის. კონფერენციის მოწვევის მიზანი გახლავთ ერთიან განვითარების, ქართული კულტურის ერთიან განვითარების პროცესში წარმოვადგინეთ ის მემკვიდრეობა, რომელიც ჩვენამდე მოვიდა. Да амденат мизанс წარმოადგენს სწორედ სიახლე და მიზანი სწორედ ის გახლავთ, რომ წარმოაჩინოთ ქართული კულტურული მემკვიდრეობა სწორედ ამ დიდ ვრცელ
ვრცელ პერიოდში. ჩემი თემა ძირითადად იყო ნეოლითური ხანის კულტურული მცენარეები. როდის დაიწყო ადამიანმა წარმოებლურ მეურნეობაზე გადასვლა? ანუ როდის დაიწყო ადამიანმა გარემოდან იმ მცენარეების გაკულტურება, რაც მის ირგვლივ არსებობდა? დაახლოებით 6000 წელს ნეოლითის ხანაში, როდესაც ჩვენ შევისწავლეთ მცენარეები, აღმოჩნდა, რომ ეს არ იყო მიწათმოქმედების საწყისი პერიოდი. ამ დროში უკვე იყო განვითარებული მიწათმოქმედება. ჩემი მოხსენების ძირითადი შინაარსი არის შემდეგი: ქართველები უძველესი მელითონეებია და საქართველო მელითონეობის ქვეყანა. როგორც კი ადამიანმა საერთოდ შეძლო სპილენძის მიღება, იმავე ხანიდან გაეცნო ოქროსაც. საქართველოსაც ოქროსაც და სპილენძს აქვს სულ ცოტა 6000 წლის ისტორია. გათხრებში ნაპოვნი გვაქვს ეს. უძველესი ოქროს ნივთები სწორედ ამავე ხანის არის. მსოფლიოს ვერც ერთი ქვეყანა ვერ დაიტრაბახებს ოქროსა და ვერცხლის იმდენი ჭედური ხატებით, რაც საქართველოსში. ესე იგი, შეიძლება პატარა ქვეყანა ვიყავით, შეიძლება უჭირდა ამ ქვეყანას, მაგრამ აი ერთს აკეთებდა ძალიან. ღვთისთვის კეთდებოდა ეს ხატები. მოხსენების მთავარი საგანი არის ქართული საეკლესიო ხელოვნების წარმოჩენა. რა თქმა უნდა, ეს უდიდესი მემკვიდრეობა და უნივერსალური, რომელიც პრაქტიკულად ბოლო 20 საუკუნის სულიერი განძია, 15 წუთში ძნელად წარმოსაჩენია. ჩვენი მცდელობა იქნება გავაკეთოთ გარკვეული მახვილები იმაზე, თუ რით არის ქართული საეკლესიო ხელოვნება. ერთის მხრივ ღირსეული წარმომადგენელი ზოგად მართლმადიდებლური ხელოვნებისა და მეორე მხრივ კი რა წახნაგები, რა განუმეორებლობა შეძინა საქართველოს ზოგად ქრისტიანულ კულტურას. გიორგი მთაწმინდელის სახელობის საეკლესიო გალობის უმაღლეს სასწავლებელში ცნობილი ქართველი პიანისტი ალექსანდრე თორაძე ამერიკელ მეცენატებთან, რექს და ელის მარტინებთან ერთად იმყოფებოდა. მოწვეული სტუმრები სასწავლებლის პროფესორ მასწავლებლებსა და სტუდენტებს შეხვდნენ და დაწესებულების ინფრასტრუქტურას გაეცნენ. ღონისძიების ფარგლებში მხარეებმა შესაძლო სამომავლო თანამშრომლობასა და მუსიკისა და ფოლკლორის განვითარების მნიშვნელობაზე ისაუბრეს. აღსანიშნავია, რომ პიანისტი ალექსანდრე თორაძე სასწავლებლის თვალყურეოს საბჭოს წევრია. 25 წელიწადია ვცხოვრობ ინდიანას შტატში და ასე ვთქვათ, ჩემი იქ ყოფნა არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის პირადად, იმიტომ რომ ამ 25 წლის განმავლობაში დაახლოებით 40-50 ალბათ ქართველი სტუდენტი პიანისტი წამოვიდა აი ამ უნივერსიტეტში ჩემთან სასწავლებლად. ის გასაგები გადასახადები, რომელიც ყველა სტუდენტს სჭირდება სწავლისათვის, ესეც ყველაფერი იყო რექს და ალის მარტინის ფონდით გაკეთებული. იმედი მაქვს, რომ მათი ჩამოსვლა აქ და ჩვენი ყოფნა თქვენთან გაგრძელდება კიდევ სხვა მეგობრულ დამოკიდებულებებში. ძალიან მნიშვნელოვანი არის დღევანდელი დღე იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ დღეს მასპინძლობთ ინდიანას უნივერსიტეტის პროფესორს, ცნობილ პიანისტს ბატონ ლექსათორაძეს და ასევე ამერიკელ მეცენატებს, რომლებიც პერსპექტივაში დიდ დახმარებას გაუწევენ ჩვენს სასწავლებელს საგანმანათლებლო პროგრამების, სტუდენტური და აკადემიური პერსონალის მობილობაში ხელშეწყობის თვალსაზრისით. პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღე. ეს მართლაც ისტორიული დღეა თქვენთვის. მე ამაყივარ, რომ ქართველი პიანისტი ალექსანდრე თორაძე ამერიკაში მოღვაწეობს. ის არამარტო ასწავლის სტუდენტებს, არამედ ქართულ ნიჭს ამერიკაში აგრძელებს. ჩვენ ძალიან გაგვიმართლა, რომ საშუალება მოგვეცა მისი ტალანტი გაგვეზიარებინა.
ჩვენი საქართველოში ჩამოსვლის მიზანი არის ამ ქვეყნის კულტურისა და ისტორიის კარგად შესწავლა. დღეს აქ მოსვლით საკმაოდ კარგად გავიცანით ფოლკლორი. თქვენი კულტურა შესანიშნავია, მუსიკა კი შთამბეჭდავი. სამგალობლო ტერმინთა ლექსიკონის წარდგინება თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიაში შედგა. სიახლე ჰიმნოგრაფიულ, ჰიმნოლოგიურ და საეკლესიო მუსიკის მცოდნეობის ტერმინთა და ცნებათა განმარტებებს აერთიანებს. მასთან მულტიმედიური დანართებიც ახლავს. ლექსიკონის ელექტრონული ვერსია რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის მიერ გამოცხადებული გრანდის ფარგლებში შეიქმნა. თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტში ამერიკის მცოდნეობის მე-17 ყოველწლიური საერთაშორისო კონფერენცია გაიხსნა. ღონისძიება ამერიკის დამოუკიდებლობის დეკლარაციის 240 წელს ეძღვნება. კონფერენცია სამი დღის განმავლობაში გრძელდება და მასში მონაწილეობას 160-ზე მეტი პირი იღებს. მომხსენებლები წარადგენენ თემებს ამერიკის ისტორიის, პოლიტიკის, განათლების, რელიგიის, ლიტერატურის, ხელოვნების და თითქმის ყველა დარგისა თუ მიმართულების შესახებ. კონფერენციის მიზანია ამერიკის ისტორიისა და მისი საშინაო თუ საგარეო პოლიტიკის შესწავლა და რაც მთავარია, ქართულ-ამერიკული ურთიერთობების გაღრმავება. ეს კონფერენცია ეძღვნება ამერიკის შესწავლას, ჩვენი მთავარი მოკავშირეს და მეგობარს კარგად უნდა ისწავლოს. ჩვენი ინსტიტუტი, რომელიც ამაზე მუშაობს, ჩვენი ფუნქციაა პროფესიული არასტერეოტიპული ინფორმაციის მოგროვება ამერიკის შესახებ, მისი გავრცელება ქართულ საზოგადოებაში, რომ ქართულმა საზოგადოებამ რეალური ამერიკა იცოდეს და არა პოლიტიკოსების და ზოგიერთი ჟურნალისტის მოგონილი ამერიკა რა. მათ შორის ან თუნდაც იგივე კინოფილმები და ეს არის აი ჩვენი ფუნქცია. მე საქართველოში უკვე მეორედ ვიმყოფები და ძალიან მოხიბლული ვარ. რაც შეეხება კონფერენციას, ვფიქრობ ორი ქვეყნის კულტურული ურთიერთობის გაღრმავებისთვის ეს ერთ-ერთი საუკეთესო საშუალებაა. ჩვენ დღეს აქ ვისაუბრებთ როგორც ამერიკის წარსულზე, ასევე დღევანდელობასა და სამომავლო პერსპექტივებზე. ბიომრავალფეროვნება და საქართველო. ამ სახელწოდების ბიომრავალფეროვნების საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილი მეორე სამეცნიერო კონფერენცია ბოტანიკური ბაღის ტერიტორიაზე მოეწყო. ღონისძიებაზე მეცნიერ მკვლევარებმა და დარგის სპეციალისტებმა ბოტანიკურ ბაღებსა და ბუნებრივ ჰაბიტატებში მცენარეთა მრავალფეროვნების, ასევე სამკურნალო მცენარეების შესახებ ისაუბრეს. კონფერენციაზე ბაღის განვითარების და პერსპექტივების შესახებაც იმსჯელეს. კონფერენციის თითოეულმა მონაწილემ და უწყებების წარმომადგენლებმა დამსწრე საზოგადოებას ბუნების მოვლა პატრონობის საკითხში საკუთარი ხედვებიც გააცნეს. სამეცნიერო კონფერენციას, რომელიც ბოტანიკურ ბაღში იმართება 19-20 მაისს, მონაწილეობას იღებს როგორც საქართველოს ეროვნული ბოტანიკური ბაღის თანამშრომლები, ასევე საქართველოს თითქმის ყველა ბოტანიკური ბაღის თანამშრომლები, ესა როგორც არის ბათუმის, ქუთაისის და ასე შემდეგ. ასევე ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის ბოტანიკის ინსტიტუტის, შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის, აკაკი წერეთლის უნივერსიტეტის ქუთაისიდან, თელავის უნივერსიტეტის, ივანე ჯავახიშვილის სახელმწიფო უნივერსიტეტის სპეციალისტები, ბოტანიკოსები, ბიოლოგები, რომლებიც გააკეთებენ მოხსენებებს ბიომრავალფეროვნებაზე, ბოტანიკის სფეროში არსებულ დღეს არსებულ მდგომარეობაზე, იმ მიზნებზე, რომელსაც ემსახურება ზოგადად ბოტანიკური კვლევები, ბიომრავალფეროვნების დაცვის საკითხებზე, კონსერვაციის საკითხებზე და ასე შემდეგ. კონფერენცია ასევე მიეძღვნება ბოტანიკურ ბაღში სამკურნალო მცენარეთა განყოფილების დაარსების 100 წლის თავს. იქნება სამეცნიერო სახის კონფერენცია, რასაც აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, ზოგადად ბიომრავალფეროვნების სფეროს განვითარებისთვის, როგორც სამეცნიერო თვალსაზრისით, ასევე შემეცნებითი და საგანმანათლებლო კუთხით. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრი ამერიკის სავაჭრო პალატის წევრებსა და კერძო სექტორის წარმომადგენლებს პროფესიულ განათლებაში საჯარო და კერძო სექტორის პარტნიორობაზე ესაუბრა. თამარ სანიკიძემ განსაკუთრებული ყურადღება გაამახვილა დამსაქმებლების მჭიდრო პარტნიორობაზე, რაც პროფესიული განათლების დუალური სწავლების მოდელზე გადასვლის მნიშვნელოვანი და განუყოფელი შემადგენელი ნაწილია. უწყების ხელმძღვანელმა რეფორმის განხორციელების ეტაპებზე, გამოწვევებსა და მოსალოდნელ შედეგებზე ისაუბრა. კერძო სექტორის და დამსაქმებლობის ჩართულობა
სასწავლო პროცესში, ვფიქრობ, რომ დღეს ბიზნესის წარმომადგენლებმა და ჩვენთვის საინტერესო ბიზნესის წარმომადგენლებმა ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ინფორმაცია მიიღებს. ჩვენ ვაგრძელებთ მათთან მუშაობას და უკვე შემდგომი შეხვედრები, სამუშაო შეხვედრები კონცენტრირებული იქნება მათ კონკრეტულ ჩართულობაზე სპეციფიური მიმართულებების და დისციპლინების მიხედვით. ამიტომ ვფიქრობ, რომ დღეს კარგი ნიადაგი მოამზადეთ იმისათვის, რომ ეს ნაწილი კიდევ უფრო განვითარდეს. დღევანდელი მუშაობის პრობლემის ძირითად მიზეზს მდგომარეობს იმაში, რომ სამწუხაროდ მუშახელის კვალიფიკაცია არის დაბალი და ეს კვალიფიკაცია არ შეესაბამება ბაზრის მოთხოვნებს და კერძო სექტორის მოთხოვნებს და რეფორმა ემსახურება სწორედ ამ მიზეზების აღმოფხვრას და შესაბამისად იმას, რომ მოხდეს იმ კვალიფიკაციის და იმ დონის კვალიფიკაციის ახალგაზრდების მომზადება, მუშახელის მომზადება, რომ მათი დასაქმება კერძო სექტორში გაადვილდეს. ხარული ვარ, რომ დღევანდელ შეხვედრაზე მინისტრს ვესაუბრა ბიზნესის გაფართოების გზებზე, განათლებული ახალგაზრდა პროფესიონალების მონაწილეობით. მათი პროფესიონალიზმი ძალიან მნიშვნელოვანია. ცხადია, ბიზნეს ასოციაციებისთვის ხარისხიანი განათლება პირველხარისხოვანია, რადგან შრომით ბაზარზე საჭიროა განათლებული სამუშაო ძალის არსებობა. სოფლის მეურნეობის მინისტრი ოთარ დანელია მეცხვარეობის დარგის წარმომადგენლებს შეხვდა. მხარეებმა დარგის განვითარებისთვის განხორციელებულ და დაგეგმილ ღონისძიებებზე იმსჯელეს. აღინიშნა, რომ საქართველოს ყველა რეგიონში მიმდინარეობს ცხოველების სავალდებულო ვაქცინაცია ისეთ დაავადებებზე, როგორიცაა ცხვრისა და თხის ყვავილი, წვრილფეხა პირუტყვის ჭირი, თურქული და ჯილეხი. იყო ესე იგი მიწოდებული ინფორმაცია მეცხვარეებისთვის, თუ ამ ბოლო პერიოდში რა შედეგებს მიაღწია საერთოდ სახელმწიფომ მეცხვარეობის განვითარების სფეროში, თუ რამდენად არის, თუ როგორ ხდება ცხოველებზე ჯანმრთელობაზე ზედამხედველობა და კონტროლი. ზოგადად საკითხები განვიხილეთ ბოლო წლების განმავლობაში, რაც არის დაგროვილი და მე პირადად ძალიან მიესალმები ამას, რო ეს შეხვედრა შედგა. წარმოგვიდგინეს ინფორმაცია, თუ რა რაოდენობის პირუტყვი აიცრა სურსათ-სუნებლობის სამსახურის მიერ ამ წლების განმავლობაში და ჩვენ ამას მივესალმებით. მიმდინარე წლის მაისში კახეთისა და შიდა ქართლის რეგიონებში მომხდარი სტიქიის შედეგად დაზარალებულ მოსახლეობას სასოფლო სამეურნეო პრეპარატების მიღება შეეძლება. სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე გოჩა ცოფურაშვილი და შიდა ქართლის გუბერნატორის მოვალეობის შემსრულებელი სოსო ოქრომელიძე ფერმერებისთვის პრეპარატების დარიგების პროცესს გორში მდებარე ერთ-ერთ სასოფლო სამეურნეო მაღაზიაში გაეცნენ. აღნიშნულ სუბსიდირებას სოფლის მეურნეობის სამინისტროს პროექტების მართვის სააგენტო განახორციელებს. დაიწყო პროცესი დარიგების ზარალის დათვლა, რა თქმა უნდა, ესე მოკლე დროში წარმოუდგენელია, თუმცა ჩვენ გვაქვს დაახლოებითი ფართობები, ვაგრძელებთ პროცესს, იქ სადაც დაზუსტებულია, ზუსტად იქ დავიწყეთ და ვფიქრობთ, რომ 4 დღეში დამთავრდება ეს პროცესი. დღეიდან დაიწყო სახელმწიფოს მიერ სეტყვი დაზარალებულ მოსახლეობისთვის ხალხიმიკატების დარიგება. ჰექტარზე განსაზღვრული 180 ლარის წამლის მიცემა, რომელიც უზრუნველყოფს ამ ეტაპზე დაზიანებული ხეხილის გადარჩენას. სეტყვის მოსვლის შემდეგ ჩავედით სოფლის მეურნეობის სამინისტროში, შევხვდით მინისტრის მოადგილეს, შევთანხმდით, რომ ერთჯერადი დახმარება იქნებოდა 180 ლარიანი პაკეტი, რომელიც სრულდება, უკვე დაიწყო ამ გაცემა. გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრი საქართველოს რეგიონებში მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგრძობს. გიგლა აგულაშვილი იმყოფებოდა გურიაში, სადაც ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდა და მათი პრობლემები მოისმინა. საუბრის მთავარი თემა ხეტყის და წიაღის მოპოვებასთან დაკავშირებული რეგულაციები, ტყეკაფებამდე მისასვლელი გზების მოწყობა, რეაბილიტაცია და სოციალურ ჭრებთან დაკავშირებული პროცედურების უფრო მეტად გამარტივება იყო. ჩვენ ვაგრძელებთ ტრადიციულ შეხვედრებს რეგიონებში გუბერნატორების, ადგილობრივი მმართველობისა თვითმმართველობის წარმომადგენელთან, სოფლის მოსახლეობასთან. იყო ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა, ძალიან ინტერაქტიული თავისი ფორმით, ძალიან გულახდილი შეხვედრა
და ამავე დროს ჩვენ ვხედავთ რომ არის ძალიან დიდი პოტენციალი თვითმართველობის ორგანოებთან, ადგილობრივ ხელისუფლებასთან კომუნიკაციაში სერვისების გამოძიებისთვის. იყო საკმაოდ მრავალი კითხვები, რომელიც მოიცავდა მათ ინტერესებს, გულის მოსახლეობას, როგორც გარემოს დაცვასთან დაკავშირებით, ისე სხვადასხვა საკითხებს. მინისტრმა აბსოლუტურად ამომწურავი პასუხი გასცა ყველა იმ საკითხზე, რომელიც იყო დასმული. ჩვენ რამოდენიმე საკითხთან დაკავშირებით ასევე შევთავაზეთ შემდგომ თანამშრომლობაზე და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ის საკითხები, რომელიც აწუხებს ადამიანებს, ის ეტაპობრივად წყდება.